Aerodrome არის ის ადგილი, სადაც შენ პრინციპში უკვე არ ეკუთვნი არც ერთ ქვეყანას. Შენ გადადიხარ იმ სივრცეში, სადაც ინგლისურად რო ვთქვათ, not here, not there. მიუძღვნა ეს გამოფენა მთლიანად აეროდრომს და გადაწყვიტა რომ წარმოედგინა ინსტალაცია, რომელიც ნახოს დაუტოვებდა საკუთარი ინტერპრეტაციით შეფასებას. იარე ძალიან ძვირფას ნაჭერზე გაკეთებული და ეს იყო კოკას მოთხოვნა. ეს არის ძალიან მაღალი ხარისხის აბრეშუმი და მასზე არის პრინტი დატანილი კოკას ნამუშევრის. ეს არის ნამდვილი ფარდა და აი ესეთი ფრაზა გვითხრა, რომ ვისაც მოუნდება ფარდის გადაწევა, გადმოწევა, შეხედვა, იმის უკან რაღაცაა და დანახვა, სრული თავისუფლება მიეცი. ეს საინტერესო სივრცე, იმიტომ რომ იმ სივრცეში შენ ეკუთვნის შენ თავს. აეროდრომი არის ეს ადგილი, საიდანაც შენ შეგიძლია გაფრინდე. აი ეს ფრენა, როგორც ისეთი, შენი თავისუფალი, ისე ვთქვათ, აზროვნება, შენი თავისუფალი შემოქმედება ჩემთან არის დაკავშირებული აეროდრომთან. ფერით მე პრაქტიკულად სუნთქავ. და ძალიან მიყვარს ფერწერა. ზეთით მუშაობ, სუ პარალელურად. და ეს მე მაძლევს საშუალებას ჯერთი დავისვენო. ეს ერთი. მერე კიდე შევიდე იმ სამყაროში, რომელსაც მე არ ვიცნობ, იმიტომ რომ ფერი ყოველთვის სხვადასხვანაირია. ფერი ეს არის სამყარო. თითო ფერს აქვს თავისი სამყარო და იქიდან გამომდინარე ეს ფერი ლაპარაკობს. ფერი ცხოვრობს და თავისი ცხოვრება აქვს. ლურჯს აქვს თავისი ცხოვრება აქვს, წითელს თავისი ცხოვრება აქვს, მწვანეს და ასე შემდეგ. ფარდა გაკავშირებს შენ ამ სამყაროში, სადაც დგეხარ, მეორე სამყარო, რომელიც არის ფარდის უკან. ეს არის სიბტყე ინფორმაციის, რომელიც შენ შეგიძლია გადაადგილო, შეხედო რა არის მაგის ქვეშ და ასე შემდეგ. ეს ფოტოგრაფია არის თუ ეს ფარდა არის თუ ეს ქანდაკება არის. აი ხო ხედავთ, აი აქ უკვე საზღვარი იშლება, იმიტომ რომ ფოტოგრაფია მოხდა სივრცეში. ფოტოგრაფია გახდა საგანი, ობიექტი. შეიძლება ისიც თქვათ ქანდაკებაც. ჩემი პოზიცია არის ტრანსდისციპლინარული. მეცნიერება უერთდება ხელოვნებას, ხელოვნება უერთდება რელიგიას. ანუ ეს შერეული არის, მაგრამ შერეული ქაოტურად კი არ არის. ერთი ეხმარება მეორეს. იფინებოდა ისეთ სერიოზულ სივრცეებში, როგორიც არის ლონდონის სტეიტ მუზეუმი, ჟენევის მამკოს მუზეუმი, ნენსის და კობრას სახვითი ხელოვნების მუზეუმი ამსტერდამში და საფრანგეთში ნანტესის ხელოვნების მუზეუმი და კიდევ ბევრი სხვა მუზეუმის ჩამოთვლა შეგვიძლია. ნიშნულობა აქვს ძალიან დიდ ქართულ სივრცეს. ეგ არის ფაქტი, მიყვარს კი, იმიტომ რომ იქ დავიბადე, მიყვარს ეს მთები, ბუნება, მიყვარს ჩემი სახელოსნო, სადაც მე შემიძლია დავჯდე და უყურო ფანჯრიდან საათოების განმავლობაში და არაფერი არ ვაკეთებ. და მივიღო ძალიან დიდი სიამოვნება. დაკავშირებული ვარ საქართველოსთან. და ის, რაც არის საქართველოში და ამ პოსტსაბჭოთა კავშირში შექმნილი როგორც პლატფორმა და ნელ-ნელა, რომელიც არის გახსნილი ახლისთვის, ეს გადამაკ აქა. აქ მე საინტერესო იმით კი არა ვარ, რომ კარგი მხატვარი ვარ. მე საინტერესო იმით ვარ, რომ იმას ვლაპარაკობ ჩემ ნამუშევრებში და ამაზე მაქვს საუბარი და ესე ვაკეთებ, როგორც არავინ აქ არ აკეთებს, გამიგეთ? იქიდან წამოსული ვარ მე. მარკ როტროს რა უთქვია იცით, რომელიც მე ყოველთვის ვეუბნები ჩემ სტუდენტებს. როცა მე ვიწყებ ახალ ნამუშევარს, რომელსაც მე არ ვიცნობ და არც ვიცი რა მელოდება წინ, ეს არის საინტერესო, ეს არის აბსოლუტურად ახალი ჩემი მოგზაურობა. აი ეს არის ხელოვნება.